პირველი კლასის ბავშვი რომ ნაშეში ჩავა და ისწავლის. მე 23 საათი უნდა უცადოს სხვა ბავშვებს. 3 საათის ძის შემთხვევაში მშიერი ბავშვი მაგრამ დენი ხუნა გაწვალდეს. და იქ მე ყოველ დღე როგორ ჩავალ. უმთავრდება მაი ლაშეს დაბლა სკოლაში. დილას მაგალთად რომიდის 9-ის 10-ის ნახევარზე პირველამდე პირველზე უმთავრდებათ ამ დაბალ კლას, მაღალი კლასი 4-ის ნახევარი, 5-ის ნახევრამდე არ უმთავრდებათ. მანამდე მშიერი მწურვალე უნდა იყოს, გარეთ უნდა გაცივდეს. მეორე კლასში მყავს ეხლა 1-3 თვის მყავს და მინდა იმიტომ არ მინდა რომ იაროს დაბლა არის გზა შორი თოვლი მოდის ხან დიდი თოვლია თან მაღალ კლასები არის ბავშვი პატარა არის მიხედვა უნდა ხო სკოლას რო დაამთავრებს გამოვა გაკვეთილებიდან გასაჭიროება სკოლა გვაქვს ეს წალობი პატარა სკოლა რომელიც პირადად გლეხს აქვს მოცემული ჩვენთვის და ჩვენი ბავშვებისთვის ოთახი ეს ოთახი არ აკმაყოფილებს იმ პირობებს რომ ახლა არის 5 მოსწავლე და მომავალში უნდა დაგვემატოს 7 8 10 იმის გაისად კიდე უნდა დაემატოს და ეს ფაქტიურად არ აკმაყოფილებს იმ პირობებს რომ მოსწავლემ ისწავლოს ჩვეულებრივად. სკოლაში რომ შემოვიდი ბავშვობეკ დაკრებაზე, მასწავლებელი უხერხულებ მდგომარეობაში واردება, ხანის ჩდება, ხან ჩვენ გვებრიმა თქვენ დაჯიგით, არადა ორივე ფეხზე დგავართ, თანამასთან ერთად მეორე მშობლებიც რომ მოდიან, ყოველას გვიწევს ფეხზე დგომა. გვინდოდა აუცილებლად შენ სკოლის დადგმა, აი სოფელზე რო არის გამოყოფილი თანხა, აი ჩვენი სახსრებით, მაგრამ არ არის საკმარისი ეს თანხაო, რომ არ მოგწეს რა ნება ამისთვისაც და რა ვიცი რა აი ჩვენ გულის წუხილი ერთადერთი და განუმეორებელი არის სკოლა გვინდა აუცილებლად რა